დღე 13. დღეს უნდა წაგიკითხოთ უმნიშვნელოვანი წიგნი. აი ისეთ მაგარ რაღაცას გვასწავლის ამ წიგნის ავტორი, რომ მარტო თქვენ კი არ უნდა ნახოთ. თქვენ სახში ვისაც ცხოვრობთ, სთხოვეთ, რომ თუ შესაძლებლობა ექნება, უყურონ და მოусმინონ ამ წიგნს, იმიტომ რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს ასწავლის, ესე მგონია მე. მაგრამ სანამ გადავალ წიგნის კითხვაზე, წინაზე მე-12 დღის წიგნს რო ვკითხულობდი, დააჭირეთ აქ, ხო? სხვადასხვა წრეები რო იყოს, სხვადასხვა ფერის და ძალიან კარგად რო ვერთობოდით, ამ წიგნის ავტორის სახელი მე მგონი ვთქვითო არასწორად. და მოკეთ მოვწებნე. ამ წიგნის ავტორი და ილუსტრატორი არის ფრანგი და მას სახელად ქვია ერბე ტიულე. აი, უსაყვარლესი, ძალიან უყვარს ბავშვები და ისეთი მაგარი წიგნები აქვს თურმე გასართობი და სახალისო. ხა დავიწყოთ ჩვენი წიგნის წაკითხვას. ამ წიგნს სახელად ქვია რას აკეთებ, როცა პრობლემა გაქვს. პრობლემა რა არის? მე მაგალითად ვფიქრობ ამას, რომ პრობლემა რა შეიძლება იყოს? ბევრი, აი უამრავი რამე შეიძლება იყოს პრობლემა, მაგრამ აი თქო ორი რამე შემიძლია გამოვყო. თქო ღამე რო იძინებ და რაღაც ცუდი ფიქრები რომ მაგდის. ხა? და ხელს რო გიშლის, რომ დაიძინო. ანუ დაწექი, გინდა რომ დაიძინო, მაგრამ რაღაცა ფიქრი მოდის და არ გასვენებს. რაღაც ფიქრობ, მე რიგიდან სხვა ფიქზე გადახტიხარ და რაღაცა არ გასვენებს და ვერ იძინებ. ან გეშინია, მე შეიძლება ზოგმა ტირილიც დაიწყოს, ხო? იმიტომ რომ არ გშორდება და აღარ გინდა რომ ამაზე ფიქრობდე, ხო? ზოგი მე ბრაზდება, ხო? ბრაზდებით ხოლმე, იმიტომ რომ უდამანებოს ამ ფიქრმა თავი. შეიძლება იყოს ეს, ხო? რომ ღამე რაღაცა გაგახსენა და არ გშორდება. კიდევ ერთი პრობლემა რაც შეიძლება იყოს, არის მაგალითად, როცა თქვენი მშობლები მიდიან სადმე, რომ დაისვენონ გასართობად. და აგვიანდათ არ მოდიან დროულად სახლში. და თქვენ შეიძლება დაიწყოთ, რომ უაი არ მოდის დედა და ან мама და როდის მოვა, რატო არ მოდის და ამ ფიქრშიც იჭედებით, მიხვდი? ანუ ფიქრობთ ამაზე და მე რაღაც თამაში გვინდა ცუდ ხასიათზე ხდებით, ანუ პრობლემა არის ნებისმიერი რამე. რაც უცბად ესე წინ დაგვიდგება და აღარ გვატარებს, ხო? და ჩვენ გონია რომ არ უნდა მიაწვე ან ბრაზდები და საერთოდ ნებდები, ხო? ანუ პრობლემა არის ეგეთი რაღაცები, ხო? და ეხა გავარკვევთ, მოკლედ ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ გავარკვევთ ამ წიგნის მთავარი პერსონაჟი გვასწავლის თავისი თვითონ ისტორიას გადახდა. რა უნდა გავაკეთოთ, როცა ი პრობლემა უცბად ჩვენ წინ გამოჩნდება? რა გავაკეთოთ? ამ წიგნის ავტორები არიან კობი იამადა და ამ წიგნის ილუსტრატორი ნახატები დახატა მაი ბესო. ეს წიგნი კობი მიუძღვნა თავის შვილებს და უთხრა, რომ მინდა გისურვოთ იმდენი გამოწვევა და იმდენი პრობლემა გქონდეთო, რომელიც თქვენს ცხოვრებას საინტერესოს გახდის და იმდენი სიყვარული გქონდეთ, რომ იღირდეს ამ ყოფრის კეთებაო და ანუ რას გულისხმობს იცი, რომ პრობლემა თუ არ გვექნება, ჩვენი ცხოვრება იქნება როგორი მოსაწყენი, იცი? მიდიხარ, არაფერი პრობლემა არ არის და მიდიხარ. მაგრამ თუ პრობლემა არის, თქო ესეთი პრობლემა. აი აქ პრობლემა. ხოლმე ჩვენი ცხოვრება უფრო საინტერესო და უბრალოდ გამოსულს, რომ მინდა რომ ისეთი პრობლემა მქონდეს, რომ უფრო დაგაინტერესოს და სიამოვნება მოგანიჭოს. მოკლედ, დავიწყოთ. აი ჩვენი მთავარი პერსონაჟი. და ეს ბიჭი გველაპარაკ. არ ვიცი ეს როგორ მოხდა, მაგრამ ერთ დღესაც პრობლემა გამიჩნდა. ეს უყურებს. პრობლემა გაუჩნდა რაღაც.
არ მინდოდა რომ ქონოდა ეს პრობლემა. არც მითხოვია რომ ასულიყო. არც მომწონდა პრობლემა რომ ქონდა. მაგრამ მაინც იქ იყო. არ მთხოვია რომ მოდიო ხო? თქვენ რო წვებით, კი არ რეუნებით, თქვენ დას რა მოდი ახლა რამე ფიქრო მოდი და არ დამაძინო. თავისით ჩვენება ხო? ვა. რატომ არის აქ? რა უნდა ჩემგან? რას აკეთებ, როცა პრობლემა ჩნდება? ფიქრობდი მე. მითხოთ, რომ წასულიყო ეს პრობლემა. ხან ხელი აუქნიე, კშკშკშს ვეძახდიო. ხან ცდილობდი, რომ საერთოდ ვითომ ვერ ხედავ და არ ვიმჩნევდიო, მაგრამ არაფერმა იმუშავაო. უკვე დავიწყე ჩემ პრობლემებზე, ჩემ პრობლემაზე ნერვიულობა და ღელვა. აი მე, რო გადამყლაპოს ჩემო პრობლემა. რო მომეპაროს და დამიჭიროს ჩემო პრობლემა, ხე იმალება ხო? ანუ არ გინდა გადი, რო მომიდეს და დამიჭიროსა. ჩემი ყველაფერი რო წაიღოს და წამართოსო. სათამაშოა. ძალიან ბევრს ნერვიულობდი. ნერვიულობდი რა მოხდება მერე. ნერვიულობდი კიდე რა შეიძლება კიდე მომხდარიყო. იმაზე ნერვიულობდი, ამაზე ნერვიულობდი, ყველაფერზე ნერვიულობდი უკვე. ნახე როგორ ეშინია და ნერვიულობს და განიცდის ხო? და რაც უფრო მეტს ვღელავდი და ნერვიულობდი, მით უფრო იზრდებოდა ის ჩემი პრობლემა და დიდდებოდა. გახსოვთ თავი და როიდგა როგორი იყო? აი ამ ხელაღრუბელივით იყო და ეხა უზარმაზარი გახდა. ვოცნებობდი, რითი გაქრესო. ყველაფერი ვცადებ, ჯერ დავიმალე. მერე სხვა ტანსაცმელი ჩავისვი, შევინიღბე. მაინც პოულობდა. და რაც უფრო მეტს გავურბოდი ამ პრობლემას, ხო? მით უფრო ყველგან ხედავდი. მთელი დღე ამაზე ვფიქრობდი. და საერთოდ არ გრძნობდი თავს კარგად. ო, ვეღარ თამაშებ, ვეღარ ცემ, მაგრამ ყველგან ამ პრობლემას ხედავ და უკვე ძალიან ცუდად ხარ. ხო და მეტი ვეღარ ავიტანე და გამოვაცხადე. ეს უნდა დამთავრდეს. იქნებ მე ჩემ პრობლემას უფრო ვადიდები და უფრო საშიშკვდები ვიდრე სინამდვილეში იყო. იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს მართლა ხوار მოვიდა და ხوار ჩამყვაბა. ან ხوار მეჩხუბაო. მგონი მე ხوار ვამატებ და რაც უფრო მე ვფიქრობ უფრო დიდი ხდება. ხო და მივხვდიო რომ ამ ჩემ პრობლემას პირისპირ უნდა შევხვდეო. ნახე რაღაცა იდეა მოვიდა. იმ პრობლემას უნდა შეხედოს თვალებში. მანამდე ხო იმალებოდა, გაურბოდა, სუხუჭოდა, უგამანებე აკეთებ და არ ქრებოდა. ეხლა მიხვდა რომ ეს შევხედაო რა, პირისპირო. ყურადღებას მივაქცე. ხო და მიუხედავად იმისა, რომ არ მინდოდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მეშინოდა ამ ჩემ პრობლემის, მოემზადე და ჩემ პრობლემას შევეჭიდეო. ნახე რაღაც ეს განადგარი ინჟინერული გამოიგონა და პირდაპირ ჩაეხუტა თავის პრობლემას. და როცა თვალებში ჩავხედე და პირისპირ შევხედე ჩემ პრობლემას, რაღაც აღმოაჩინე. ჩემი პრობლემა სულაც არ იყო ის, რაც მე გონა მე. მე რაღაც მამასი აღმოაჩინე შეგვიდა. ჩემ პრობლემას შესაძლებლობა ჰქონდა. ანუ რაღაც ის გაკეთების საშუალება მომცავა. ეს იყო შესაძლებლობა, რომ მე სწავლა და გავზრდილიყავი, რომ მამაცი ვიყო, რომ რაღაც გავაკეთო. ანუ პრობლემას შეახტა, შეხედა, რომ რა ხარო შენ, რა გინდაო და აღმოჩენ, რომ ეს პრობლემა. ეს ხო სინამდვილეში იმისის, რომ მე ახალი ვისწავლო. და რისი გაკეთება უნდა ამ ჩემ პრობლემას, რომ რა უნდა რომ მე გავაკეთო? რა შანსს მაძლევს? პრობლემა მაჩვენა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან კარგად შევხედოთ და დავაკვირდეთ, ცნობის მოყვარეები ვიყოთ და დავაკვირდეთ, რა შანსს მაძლევს ეს პრობლემა? ანუ რისთვის გაჩნდა ეს პრობლემა? რა უნდა რომ გავაკეთო?
ეხლა მე ჩემ პრობლემას სულ სხვანაირად ვხედა. მე აღარ მეშინია მისი. იმიტომ რომ მე მისი საიდუმლო ვიცი. არის პრობლემის საიდუმლო, რომ ყველა პრობლემას აქვს შესაძლებლობა რაღაცა კარგის. უბრალოდ თქვენ უნდა ეს მოძებნოთ და იპოვოთ. ნახე, რაც უფრო მეტად აკვირდებოდა, აღმოაჩინა, რომ აა, აქ რო ვიყო, ნახე, ამაფრინა. ამ პრობლემამ ახალი სამყარო აჩვენა, ახალ თავგადასავალში წაიყვანა, ხო? ყველა პრობლემაში არის რაღაცა ახალი. და ყველა პრობლემას უნდა რა ჩვენ რაღაცა ახალი მოვიფიქროთ, ახალი გზა ვიპოვოთ. ამიტომ თავარი არის, რომ უნდა დაგვაინტერესოს და ხვა. მეტად რა უნდა ეხა ამ პრობლემას რომ ასწავლოს? დასასრული. მერე როცა შესაძლებლობა გექნებათ, იქნებ დააკვირდეთ, რა მოხდება, როცა რამე პრობლემა გექნებათ. თქვენ დაიწყებთ ეს რომ რა უნდა ამ პრობლემას რომ ასწავლოს და რამე ახალი სწავლოთ ან გაიზარდოთ ან უბრალოდ მამაცი რო გახდეთ, ხა? და მე მომიყევით. ან თქვენ მეგობრებს მოუყევით. კაი? კვეცნით. ხვალამდე.